თავისუფლების მოედანზე გამართულ აქციაზე დღეს კულტურის სფეროს არაერთი წარმომადგენელი იმყოფებოდა. აქციაზე ყველა იმ ხელოვანმა მოიყარა თავი, რომელსაც ქართული ოცნებისთვის მხარდაჭერის გამოხატვა სურდა. საზოგადოებისთვის კარგად ცნობილი სახეები ამბობენ, რომ აქციაზე ისინი პროტესტის გამოსახატად მივიდნენ. ხელოვანებმა თავისუფლების მოედანზე შეკრება პირველი საათიდან დაიწყეს. საზოგადოებისთვის ცნობილი სახეებიდან ყველაზე ადრე აქციაზე სოხუმის თეატრის დასის ყოფილი ხელმძღვანელი დიმა ჯაიანი მივიდა. გუშინ ჩვენი ქვეყნის პირველი კაცი რო გონიათ, ის თავისთავად იღიზიანებდა რომ წაშები მიეღო. არ უშველის ამას არაფერი. დღეს იწყება დაქცევა მათი და ჩვენი აღზევება. აქციის დაწყებას ჩრდილში ელოდებოდა რეჟისორი რეზო ჩხეიძე. მისი თქმით 27 მაისიდან საქართველოს ისტორიაში ახალი პერიოდი დაიწყო. მე იმ განწყობით ვარ, რომ დღიდან პირველი გამოჩენისა, როდესაც ჯერ კიდევ ფილარმონიის დარბაზში ტარდებოდა სხდომები, მე ვფიქრობ, რომ ეს ერთადერთი გზა საქართველოს გადარჩენას. ერთად მივიდნენ აქციაზე მსახიობები გურამ საღარაძე და ჯემალ ღაღანიძე, რომლებაც მეცხრე აღთან ინტერვიუში აღნიშნეს, რომ დღევანდელი დღისგან მხოლოდ სიკეთეს ელოდნენ. ქართველი ხალხის ოცნება ასრულდეს. და მინდა რომ თელმა საქართველომ გაიხაროს. მშვიდობა იყოს. უთიერთ სიყვარული და პატივისცემა იყოს. არ დავიწყება იყოს კარგი ამბებისა წარსულში. და ველოდოთ უკეთეს მომავალს. ველოდოთ და სიკეთეს ველით, როგორც ბატონურამ აღნიშნა, რა იმიტომ ვარ საქმოსულები. სადაღაც ჯერა რომ ჩვენ დევის გავამართლებ. აქციის დაწყებამდე თავისუფლების მოედანზე გივი ბერიკაშვილიც გამოჩნდა. მისი თქმით ხალხმა დიდი როლი უნდა შეასრულოს მოვლენების უკეთესობისკენ განვითარებაში. გასაოდები ბატონური ხელოვანების. ჩემი ქვეყნის სიკეთეს. ქართველი ხალხის ბედნიერებას და სიხარულს. დანარჩენი ეს უკვე ჩვენზეა დამოკიდებული. აი, როგორ გამოვიყენებთ, როგორ მოვირგებთ და როგორ წავიყვანთ ჩვენი ქვეყნისა და ჩვენი სამშობლოს სიხარულს. საზოგადოებისთვის ცნობილი სახეები და ხელოვანები დღეს აღნიშნავდნენ, რომ დიდი ხანია ასეთი მასშტაბური გაერთიანება არ უნახავთ.